Rato ახალ ხშირად ინტერვიუებში? მომდესტე ესეც რა. Rato აიტკიეთ თავი? ყოველთვის მახსოვს რომ დემოკრატია ხელოვნებას ძირს უთხრის. ვინც ამოვარდნილია მეინსტრიმიდან, ის მიუღებელია. ეს ახლა როლს ხوار შედიოდი. აი მგონია რომ ეს თაობა მაგისგან არის თავისუფალი და მაგის შურს. არ იმედებათ რაღაცა. მე ყოველთვის ესეთი ვიყავი. როგორი კმენა იყო ხერტოჭო. Are tu arăt drept cuvântul? Tana mea drove, hello neba, gulțepel. Arăt, mi-am gândit. Parda. Ერთხელ ჩემმა მეგობარმა გამიმხილა, რომ მას ეშინოდა ორი სიტუაციის. ერთი როცა ღმერთის სამშაუროზე წარდგებოდა და იქ მოუწევდა შეკითხვებზე პასუხის გაცემა და მეორე სუსტი რგოლის წამყვანისგან დასმულ შეკითხვებზე პასუხის მიგება. არჩევანი გაკეთებულია. გამოავლინეთ სუსტი რგოლი. Აი ეს ქალი იქნება დღეს გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქის სტუმარი, ნინო ბურდული, რომელიც ამ გადაცემის მიღმა ბევრად უფრო საინტერესო პერსონა, დაწყებული მისი სამსახიობო კარიერით, გნებავთ თეატრში, გნებავთ კინოში და გაგრძელებული მისი ძალიან გულმხურვალე სიყვარულით ლიტერატურის მიმართ, თარგმნელობითი საქმით და ბევრი სხვა სახასიათო შტრიხით, რის გამოც ჩვენ გვაინტერესებს ეს ადამიანი და მე მგონი რომ ძალიან ლაღი საუბარი მოგველის წინ, მით უფრო მაშინ როცა გადასარევი ამინდი და განწყობა. Avei tu mani șudis teatrși. Ai meți agui ciurue, etil șobili sitrit. Ava s-o aptu ce ales? Ava. Ava are ce mi tavari sa tu. Ava e cuțnis, etil șobili, mare. Ava meți mi vor să provi de ce ai. Martla, mare mereu gustu că dau espresso. Espresso, ho magari ca ava, imi tăru ise ava. Ați vrea rac. Rugori gândi scoba ca cuți. Განწყობა, დღეს, რა ვიცი, ისე ვარ. დასტრესილი და აფურიაქებული. სასიამოვნო აფურიაქებული თუ? არა, არა. რაღაცა ეს უსიამოვნო დეჟავის განცდა ტრიალებს და ისე ვარ რა. შეიძლება რომ ჩაგიკითხოთ რა გქონდა? კი, რა თქმა უნდა. ეს დეჟავუ რას გახსენებთ უფრო ზუსტად? მთელ ჩემ ცხოვრებას მე ხო ძალიან ბევრი გამოვიარე ის რაც ახლა ხდება და იმდენად გავსეს ყველა ერთმანეთს და ესეთი უსიამოვნო მსგავსება ჩემთვის ანუ მინუს ნიშნით არის უარყოფითი ნიშნით მსგავსება და მე მესმის თვითონ განწყობა იმათი ვინც თქვათ დგას პროტესტის ნიშნად იმიტომ რომ მე თვითონ დიდი დრო გავატარე ასეთ პროტესტებში ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი ის ბევრად უფრო სასიამოვნო იყო როცა მე თვითონ ვაპროტესტებდი მე ეხლა უკვე სხვა ასაკში ვარ სხვა გამოცდილება მაქვს სხვა დასკვნები გამომაქვს, მეტი ინფორმაცია მაქვს. დამიგროვდა უბრალოდ, იმიტომ კი რომ მე ვარ ჭკვიანი. დამიგროვდა და დასკვნები ამიტომ ცოტა სხვა გამომაქვს ხოლმე და სკეპტიკური განწყობილება მაქვს ყველაფერს მიმართ, იმიტომ რომ ეს არ არის ალბათ კარგი იმათვის, ვინც აპროტესტებს ახლა ეს ჩემი ნათქვა მე, იმიტომ რომ მე ახლა ჩემთვის ვინმე რამე რო ეთქვა, მაშინ მე არავის არასოდეს სხვისას არ ვიგებდი, იმიტომ რომ არც უნდა გაიგო. ეს ყველაფერი ადამიანს თვითონ უნდა გამოიაროს. ამიტომ არ მინდა რომ რაღაც წყვის სწავლებაში გადამივიდეს. უბრალოდ მე ჩემი განწყობა გითხარი, მეტი არაფერი. თქვენ ამბობთ რომ ის პროტესტი რომელიც დაიძრა, რომლის მონაწილეც აგერ მეც გახლავართ. შეგიძლიათ თქვათ რომ მე შეგიძლიათ ვიულისხმოთ რომ მეც ვარ, უბრალოდ მე უკეთ გომაღა. ხო. ამაკთავი. ეს ჭარბი რაოდენობით გაზი უყლაპე, ბევრი ვირბინე, რამდენადაც შემეძლო ისე. ეს შედეგს არ მოიტანს, მიუხედავად იმისა რომ რაღაც ლოკალური გამარჯვება. არა, შედეგს მოიტანს, უბრალოდ თვითონ მოვლენათა რიგი მე უფრო წარმომიდგენია სპირალური. ამიტომ განცდა იმის მიჩნდება რომ ერთი და იგივე ამბავი ხდება, ერთი და იგივე თამაში თამაშდება. Убралось. Схва монацилебит? Ара, схва ара, შესაკრებთ გადანაცვლებით, убралось. Да, განცდა მაქვს, რომ ყველა ერთმანეთ
ყველა მიცის ამ თამაშის წესი, უბრალოდ მე არ ვიცი როცა ვაპროტესტებ, როცა მე ვაპროტესტებ, მე ამ თამაშის წესით არ, ანუ მე კი არ შევდივარ იმ თამაში. მე გულახდილად, როგორც თქვათ, არ ვიცი, თავისუფლების მოყვარე ადამიანი ვაპროტესტებ იმას, რაც არ მომწონს და მიმაჩნია, რომ ასეც უნდა იყოს, უნდა გააპროტესტო. Ubralot, კონკრეტული შედეგი რა იქნება და რამდენად პროგრესული იქნება ის შედეგი, ამაში არა ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ახლა ამას წინათ ვამბობდი, მაგალითად, რომ ჩემთვის პირველი რა კანონმდებლობაც არის შესატანი ის, რომ არც ერთი მთავრობა 4 წელზე მეტი არ უნდა გაჭირდეს საქართველოში. Იმიტომ რომ 4 წელი ყველა მთავრობა ასე თუ ისე რაღაცას აკეთებს. მე სინამდვილეში ირკვევა ხომ იყო ყველა მოდის, არა, ირკვევა კი არა, ვიცით ალბათ ეს, რომ ყველა მოდის თავისი საკუთარი ინტერესებისთვის. Da, გასაგებიც არის ეს და სტრაფად მოითაონ ის და დავინე ხოლმე. Აი, მოთავებაზე გამახვენა თეატრსო, იმიტომ მირჩევნია კინო ერთ იმაში ამბობთ ერთ ინტერვიუში, რომ სტრაფად მთავრდება ეს ამბავიო, მოვილეო და მე. კი, რაღაცა თავისი ბუნებრივი პროცესი აქვს აი ამ შემოქმედებას. აი, ხომ მე მაგალითად მაგ პრობლემა ტემპო რიტმი ჩემი არასდროს არ ემთხვევა ჩემი კოლეგების ტემპო რიტმს, ძირითადად რეჟისორისას. მე სულ ვარ სტრაფად. კაპიტანინო, მე არავის არ ვახო საკუთარ აზრს თავზე, მაგრამ რაღაც რაც წეგან თქვით, კარგად მენიშნა, როცა ახსენეთ რომ მე პროტესტში ყოველთვის შევდივარ არა თამაშის წესების მიდევნებით, არამედ უბრალოდ თავისუფლების, როგორც თავისუფლების მოყარე ადამიანი. როგორც თავისუფალი ადამიანი. მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ ჩემ გვერდით ვინც იდგნენ, იმ ადამიანთა დიდი ნაწილი იყვნენ სწორედ ასეთი ადამიანები. კი, ამაში აბსოლუტურად რაღაც კონექტურას არ იცნობენ, უბრალოდ არ მოსწონთ რაღაცას, ხედავენ რაღაც საშიშროებას და ამას აპროტესტებენ. ამიტომ განა შეიძლება რომ ამ ძალამ დადებითი შედეგი არ მოიტანოს. თავისთავად ის რომ ასეთი ძალა არსებობს და იარსებებს ყოველთვის და არსებობდა ყოველთვის, ეს არის დადებითი ცხოვრებაში. მე უბრალოდ ვამბობ რომ მე ამ მოვლენას ორად ვყოფ. ერთი მხრივ არის თამაში, რომელიც მუდმივად მეორდება და ძალიან უსიამოვნოა და მე რომ გითხო მომაბეზრებელი, მაგრამ ნუ ეტყობა ეხალისება კაცობრიობის უმრავლესობას ამ თამაშში მონაწილეობა და მეორე მხრივ არის აი ეს ზალა, რომელიც ყოველთვის არსებობს. ძირითადად ეს არის უფრო ახალგაზრდა, უფრო პროგრესულად მოაზროვნე, უფრო განათლებული, უფრო საინტერესო და აი თავისუფალი ადამიანები, რომლებიც თვითკმარები არიან და თავიანთი იდეალებით ცხოვრობენ. მენანდებიან ის ადამიანები, რომლებიც მე ამ იდეალებს უღალატებენ და ხო, როგორც თქვათ, იგივე იყო ჩემი რაღაცა, ჩემთვის ამის სიმბოლოთ რჩება ეს ჰიპების მოძრაობა, ასე ვთქვათ, რომელიც სასაცილოა, მაგრამ ჩემ ახალგაზრდობა თვლი, მაგრამ რა თქმა უნდა, არ იყო ჩემი ბავშვობა იყო და ბევრად გვიან გავიგე ეს მერეთანაც და მაგრამ ეს დარჩა ჩემთვის ნიშნად იმისი, რომ ისინი უმრავლესობა ბურჟუაზიის სამაგალითო წარმომადგენელი გახდა მერე და კანტიკუნტა რაღაცა ნაწილი ტერორიზმში გადაიზარდა და მხოლოდ ნაწილი დარჩა, რომელთაც რაღაცა შექმნეს ხელოვნებაში. ახალი სიტყვა. ხო, და ეპოქა შექმნეს, ცხადია. Da, თავიანთი აი ეს თავისუფლება, რომელიც მართლა არაფერზე არ არის დამოკიდებული. ბატონ გივი მარგველაშვილი ამბობდა შინაგანი ემიგრაცია. აი ის რაც ადამიანს შეუძლია გააკეთოს ნებისმიერ სივრცეში, ნებისმიერ პირობაში, ნებისმიერ წყობაში, ეს არის ის, რომ თავისი ინდივიდუალობა, თავისი იდეალები შეინარჩუნოს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩვენ ჭკვიანდებით, ბრძენდებით და სკეპტიკოსები ხდებით, მაგრამ თუ აი რაღაც ახალგაზრდულ იმას ვინარჩუნებთ, იმპულსებს, ის ყოველთვის კარგისკენ წაგვიყვანს, ამაში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული. უბრალოდ ბევრი ვერ ინარჩუნებს. სამწუხაროდ. სამწუხაროდ, ხო. მაგრამ ალბათ კანონზომიერია. Rato არ ვიცნობთ გივი მარგველაშვილს, გენიალურ ადამიანს ჩვენ ქართველები ისე როგორც იცნობენ და აფასებენ გერმანიაში. Რამ გამოიწვია ეგ? Ну, გასაგებია რომ გერმანულად წერდა. Сок შემთხვევაში. Ара, გამოიწვია იმან, რომ ის ფილოსოფოსია და მისი ლიტერატურა მძიმეა და ესეთი პოპულარული და პოპულისტური ვერ იქნება ვერასოდეს. ჩვენ ფილოსოფოსებს ხო არ ვკითხულობთ ყოველ დღე ესე როგორც ხატრო ლიტერატურას. ას ხატროს ვკითხულობთ მაინდამაინც, მაგრამ ფილოსოფოსებს მით უმეტეს, ხო? ამიტომ მე მგონია, რომ ყოველთვის ეს არის ხოლმე პრობლემა. ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც აი იმ ასაკში გაგაოცეს ღირებულებებით და იდეებით? იმ ასაკში რომელ ასაკზე წეგანს საუბრობდით?
Itetra, ehla ese ver vitqe, zalyan bevri adamiania, vints ragatsa ze gavlenas ver ver vitqe, maina mains gavlenebs ar vekvemdabarebi, ise tsiti. Arts mainda mains miqvardeba vigatsebio ert intervjuši. Kho, arts mainda mains vigatsas vetrpi da vakerpeb, magram sibneleshi rotsa vtskhovrobdi da ise vapaturebdit kheleps, tumtsa ideebi da idealebi arsebobda, ratkmaunda da ragatsistvis vibrzodit. Mashin chamovida eseti filosofosi arsebobs, sheleba tsotskhali ar vitsi, Zafranski, germaneli. Da, mas konta lekcija universitetshi. Lekcija chota khmamagali natkva me imdro auditoriashi shevikribet, ra vitsi, albat 1-15 gatsi. Kho zan saintereso adamiani da iman tkva ra, ra damamakhsorda, ekhla bevri ram ilaparaka iman da saintereso da mishnelovani, magram damamakhsorda ra ro absolutno demokratiis momkhrevaro da demokratiis idealebis mes varo matarebelio, magramo a gulisqmut imas ro cenzurashi autoritarizmshi khelvoneba ezebs akhalenebs da akhalsa. Ara marto egare, demokratiis dros khdeba tandatand amis nishnebi ari dasavletshi magalitad chemsa კონდებელ ევროპაში თუნდაც რომელიც ძალიან მიყვარს და ჩემთვის რაღაც სახლივითა ასე ვთქვათ განცდა მაქვს რომ რომელიღაც ცხოვრებაში უკვე ცხოვრობდი დემოკრატიის დროს ხდება ნიველირება პიროვნებების ეს შორს დასული ლიბერალური ფასეულობების აი ცოტა ზაზღვარს გადაცილებული ანუ იქაც იწება იგივე რაც იყო ვთქვათ რაც ჩვენ გამოვიარეთ საბჭოთა კავშირში ის ვინც ფიქრობს სხვანაირად, ვინც ამოვარდნილია მეინსტრიმიდან, ის მიუღებელია. თქვენ ინფორმაციები შეიძლება გააქვთ ალბათ, ახალი მომხდარი ამბები არის, როცა რაღაცა ნაწარმოებები ამოუღია სასწავლო პროგრამიდან, იმის გამო რომ დღევანდელ კონიუნქტურას არ ემთხვევა. პროფესორები გაუშვიათ უმაღლეს სასწავლებლებიდან, იმიტომ რომ ისე არ ფიქრობენ, როგორც დღეს საჭიროა, რომ იფიქრო პოლიტკორექტულად. Ანუ ესეთი რაღაცები და როცა პიროვნება არ არის მნიშვნელოვანი ხა იმ ზაფრანსკის ეს სხვანაირად წავედი ხო ცოტა გადაუხვიე ჩიხი ეხლა ალბათ გულისხმობდით ტომსოიერის ამოღებას ტომსოიერი რაღაცა კიდე სხვა რაღაცები ამოიღეს ოღონდ რა ნიშნით ამოიღეს ამაზეა ლაპარაკი თორე რა ამოიღეს კი არა რა ნიშნით ამოიღეს ხო ვიცი რატომაც გამოყენებული სიტყვის ხო სხვა თემა არის ხელოვნება არის მხოლოდ პიროვნებებზე და არა იდეოლოგიებზე, მეინსტრიმებზე, პოლიტკორექტულობაზე და ასე შემდეგ დამყარებული. მხოლოდ პიროვნულ ხედვაზე, პიროვნულ რაკურსზე სამყაროს აღქმის ძალიან ინდივიდუალურ მსოფხედველობაზე. კარგი ხელოვნება ყოველთვის ასეთია. ამას დემოკრატია ცოტა ხელს უშლის. ის რაც ამოფეთქავს არადემოკრატიულ იმაში გარემოში ვერ ამოფეთქავს დემოკრატიულში. იმიტომ რომ ისინი ყოველთვის ცდილობენ ხელოვანები ნიჭიერები და უნდა მე არ ვეხები მონაცემებს. ისინი ცდილობენ სახელის მოსახვეჭად თუ არ ვიცი ადგილის დასამკვიდრებლად რაღაცნაირად ჩადდნენ ამ მეინსტრიმში და ამის ძალიან ბევრი მაგალითი მე უბრალოდ არ მინდა ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ეს ჩემთვის გულდასაჭყვეტი მოვლენაა ხოლმე, როცა ნიჭიერი ადამიანები ამას აკეთებენ. როცა ნიჭიერს ამბობთ, რას გულისხმობთ? რომელსაც აკვირდება. ვის ეძახით ნიჭიერს? ნიჭიერს ვეძახი, აი, ხედავ, აი ეს დემოკრატიული კითხვაა სხვათაშორის. ჩვენ ყველა ერთნი არა ვართ სამწუხაროდ. ადამიანები არიან აბსოლუტურად განსხვავებულები ერთმანეთისაგან. ჩვენ შეიძლება ბიოლოგიურად ერთნი ვიყოთ, მაგრამ მე ეჭვმაკრო ბიოლოგიურითაც რაღაცა განსხვავებები არის. ნიჭიერი არის ის, რომელსაც განსაკუთრებული მონაცემი აქვს ამა თუ იმ სფეროში. არის ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია რაღაცა კონკრეტული საქმის კეთების გარეშე ცხოვრება. ეს ნიჭია. ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია იცხოვროს ისე, რომ არ ხატოს, რომელსაც ხელი თვითონ გააურბის სახატავად, ის ნიჭიერია. და მე შეიძლება მომხატავს კარგად? ეს ნიჭიერია. არ გამოდის ვინ განსაზღვრა. ვინ არის შემფასებელი ამის? შემფასებელი. არ ვიცი. აგასია საქმე. ჩვენ არ ვიცით. მე მაგალითად სულ განცდა მაქვს, რომ დანაკლისის განცდა მაქვს, რომ გონია არსებობდნენ ძალიან ბევრი საინტერესო ხელოვანები, რომლებიც ჩვენამდე არც კი ხდება ხოლმე ესეთი 1000 ერთხელ ამის აღმოჩენები. იმიტომ რომ რაღაცა მომენტში მოდა ყოველთვის არსებობდა. ანუ ეხლა ეს ტრენდია, აი ეხლა ეს არის ტრენდი. ეხლა ეს არის ტრენ, ეხლა ეს არის. ეს ყოველთვის არსებობდა. მაშინაც კი, როცა ვთქვათ, მხატვრებს შიმშილი წული ძრებოდათ და სანამ არ მოკვდებოდნენ, მილიონებად არ ყიდულობდნენ მათ ნახატებს, ხო? ასეთები ბევრად მეტნი იყვნენ ეჭვმაკ. უბრალოდ ისინი ტრენჩი არ მოხდნენ.
A, მიხვდი რასაც გულისხმობთ. Მე იმის გამო რომ ყოველთვის უმცირესობაში ვარ ხოლმე ყველა შემთხვევაში. Ძალიან მტკივნეულია ჩემთვის ეს. Იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად კი არა და უმრავლეს შემთხვევაში მომწონს ის რაც უმრავლესობას არ მომწონს და არ მომწონს ის რაც ის უმრავლესობა აღფრთოვანებული. Ეგ ნაძალადევად ხო არ ხდება? Რა ხან სხვებს მოს, რა ხან დებს. Აა, მე ხო არ ვიცი ხოლმე წინასწარ, მე ხო წინასწარ არ ვიცი ხოლმე სხვებს მოეწონებათ თუ არა. Აი რა არის ეგეთ? Ბოლო რა იყო ეგეთი რაც ყველას მოეწონა და თქვენ არა. Რაღაც სიმღერა ფილმი. Ერიკით მახსოვს სპექტაკლი მომეწონა მე, რომელსაც კი თავისი მინუსები ქონდა. გეცოდინება დიელინე კი. იერფრი და ელინე. ხო, ავსტრიელი. იმ ხო, ნობელიანი. ხო, ახლა აღგავნებ ჩემ წოდებას. ანუ მე ვიცოდი და შეიძლება ეს არის, რომ მე არ დამაკლდა ინფორმაციულობა ამ სპექტაკლში, იმიტომ რომ ვიცოდი რაზე იყო ეს სპექტაკლი, პიესა რაზეა, ვიცი. მეორე დღეს როცა რეპეტიციაზე მივედი და ვთქვი, ძალიან მომეწონა მეთქი. Lavis ხელები მირახუნეს მაგიდაზე. Აი რა მოგეწონა. Აი რა მოგეწონა. Აი ესეთი რეაქცია იყო. ჯერსით მე საერთოდ ამაზე მეცინება, იმიტომ რომ ეს ხელოვნებაა და ესეთი ნო, რა რას ქვია რა მომეწონა. გადამწყვეტი თუ რაღაცა ეს კატეგორიული არ შეიძლება ხელოვნებაში იყოს, არა ტრაგიკული არ არის, თუ ვთქვათ რაღაცა სტუდი სპექტაკლია, რა მოხდა. ექიმები ხო არა ვარ და კაც ხო არ ვკლავთ. შეცდომა თუ დაუშვით. არ ვარგა, არ ვარგა, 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 კაია. ვისი ამომნეთ და კაი, არ ვისი ამომნეთ, კაი რა არის აღსაშფოთებელი, ნუ არ მომეწონა და მორჩა. ჩემთვის არის მე. რა მოგცა? მას მესი ამოვნა თუ არ მესი? აჰა. ხელოვნება ჩემთვის ეს არის. რაღაცა ახალი დავინახე თუ არ დავინახე. ის მაძლევს მე ბიჭს, რომ რაღაცა ახალზე ვიფიქრო. ახალი სახეები გამიჩნდეს, ჩემს ფანტაზიაში ახალი პერსონაჟები გაჩნდნენ, ახალი გარემოებები გაჩნდეს. მე ჩემი ცხოვრება გადავიტანე წარმოსახვით. ეს არ ვიცი პროფესიულად მოხდა თუ სიმხდალის გამო რომ არ მომწონს რეალობა და ყოველთვის ვერ მაგმაყოფილებს და ამიტომ იქ მირჩევნია, მაგრამ იმდენად ჩემი სფეროა ის რომ მე იქ არა მაქვს ეს განცდა რომ ვიღაცამ ვერ დადგა. აჰა. არ მომეწონა, არ მომეწონა. ესე იგი ის ჩემ ფანტაზიაში არ დარჩება, დარჩება სხვა რამე რა. 100% გეთანხმებით. ესე ტურები ვით არიან ხოლმე ჩასაფრებულები, რომ აი ვიღაც ავტორიტეტულმა თუ თქვა, რომ კაია, მოდი მეც თამამად ვიტყვი. ეს ორივე იმაში არის, სფეროში, მაყურებლებში და კრიტიკოსებში. კრიტიკოსები ძირითადად ერთმანეთს ელოდებიან ხოლმე, აბა ვინ რომელი პირველი რას იტყვის და მაყურებელი, იცით როგორ იგრძნობა სცენაზე ეს? სცენაზე როცა დგახარ? დიახ. მაყურებელი როგორი? ეს ვერ გამოუცდი რასწორს. განსაკუთრებით როცა ცოტანი არიან. ეხლა ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი მაყურებელია, ყოველ შემთხვევაში იმ ორ სპექტაკლში რასაც მე ვთამაშობ და ბედნიერებაა, როცა სავსე დარბაზია. ხო და აი როცა ცოტა იყო ხოლმე მაყურებელი, აი მაშინ განსაკუთრებით იგრძნობოდა. გაცინებისაც ეშინოდათ, ტაშის დაკვრისაც ეშინოდათ, ყველაფრის ეშინოდათ. აი თითქოს თვითონ იყვნენ სცენაზე და თვითონ იყვნენ დაკვირვების ობიექტები და არა ჩვენ მსახიობები. თვით შეგნება ირთვება, კოლექტიური ქვეცნობიერი ირთვება, ერთი მხრივ, როცა ერთად არის ხალხი და მეორე მხრივ არსებობს აი ეს რაღაცა ჩაკეტვის მომენტი, როცა გეშინია, რომ შენი შენ არ გაშიშულდე უცებ ვიღაცის წინაშე. და რამე არ შეგეშალოს. ცხოვრებაში ხო ეგრეა. მეზობელი მეზობელზე ფიქრობ, ნათესავზე, ოჯახის წევზე, ჩემი ქმედება მათში რა იმას. აი მგონია რომ ეს თაობა, რომელზეც წეღამ საუბრობდით, მაგისგან არის თავისუფალი და მაგის ფშურს გნებავთ თეთრი შური და არ ქვით, გნებავთ შავი შური. იმის რომ არ მიდებათ რაღაცა. მე არ მიშურს, იმიტომ რომ მე ესეთი ვიყავი. უბრალოდ არის რაღაცა, რასაც როგორი კმენა იყო. ხო ერთო ჩემ. ჩემთვის ეს ბუნებრივი რაღაცა, ეს არის ბუნებრივი. რა გიყვართ ამ ქალაქში? უდროთ ხარ? მე არა. მე იცი რა მიყვარს ამ ქალაქში, აი რა დღეს არის მაგალითად. ესეთი დღეები არის ხოლმე, როცა ზამთარი თავდება უკან იხევს და გაზაფხულის, რომელიც არასოდეს არ დგება ამ ქალაქში, პირდაპირ ზაფხული მოდის, მაგრამ აი იმ დღეებში არის ხოლმე აი რაღაცა სურნელიცაც კი ვერ დავარქმევ. აი რაღაცა, აი აგრძნობ რაღაცას. და მავიწყდება რამდენ წლის ვარ, რა მაწუხებს, რა პრობლემები მაქვს, საერთოდ რა ხდება ამ ქვეყნად, როცა ყველაფერი ეს ხალხის ფოთლებივით გეცლება და მარტო ის ნინო რჩება, რომელიც ყოველთვის არსებობდა და იარსებებს. აი ეხა არის მე მგონი ეგ პერიოდი. აი დღეს არის მაგალითად ეგ მომენტი.
ai răgază momentii, ro cam o vedit aș fi gândit de zălian. Asta oreps, cărgia. Ara pildă pildă mișcă obiți că kit chebit. Ramdenit lisart zogadat, ara axla. Ai ramdenit lisari. Zogadat me, asta de avascoeni ro. Rau rana irkit xodat. Ramdenit lisart zogadat. Zancargat mesmis, într-o zustă te sevar. Mă concret zălian ditchans, concretul așa că să-ți vorbim obiți xome. An vimat ebdi, an viclebdi, ogont ara ganzra, ara metimit rosum avit de bude ramdenit lisuar. Eha mi uchti ro, cem tu slepski ara ak nishnoloba, cem tu nishnoloba ak shegznebeps, romlebits mi vide ragatsa pikamde da ekhla ganstama. Am tsutas var, magalitat sadgat sai daakhloebit institutis periodchi. Ekhla. Ukan mivdivar. As kho, ise ro nu ambobe ro bavshobashi gadavardne ario da japonelebs konia turme ragatsa kvia kidets mag dges. 60 tslis ro xteba adamiani tsitel kuls axuraven da didze im sumartaven, dro itsqeba misi meore bavshoba da ai rogorc bavsh ise unda moektsnen. Ekh mes var minda ro ise mometsne rogorc bavsh pirigit. Me minda movikse ise rogorc bavshvi. Da, ratkva unda sva sva periodchi zogjer ari ro vaime khujer imaze men cel zugdznok ise mamdzimebs khome ragatsa situatsian mouvlenan urtiertoban ragatsa mamdzimebs ise ro es ari zalyan ara zusti drois drois sheks daito drois tsneba ari ara zusti ase mgonia ra ratkva unda kha kalendaruli tslit vart ragats asakis mara tsatsaualt qolas jeres erti chemi asakis adamianebs ro uqurep kha absolutno sva interesebit tskhovroben da mashin ra Ragoak sa erto, marto isro, am de înțeles, mi-i schoret, am de da mi-i zaze. Riti cu eba, ta im institutis periodis din oburdus. E că magaz cu gamu cu eba ce irde, ragața, ragața inspirația unda misi adamian, ma mag și nagan, ahal gazoba și charcenil. Mame, e citra, me arava, charcenil, me arava, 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 Mă mag erti erti isa ar vici problema este tu mă ar tschorob dghevandeli dghit su khvalindeli dghis gegmas vaqop ai khval ras gavaket es ar tsan utsnauri shegznebi zogjer ari ro ai ragatsa kargi khteba dghes da imiti datkabobats ar shemlia bolonde imtro imdenat ukve is idea rats khval minda daviqo ganxortsileba anunda ganxortsilo ise chamitrebs kholme imiti tschorob ro khvalidan ragats itsqeba da etqoba es Niketeps am ragatsa utsnaur gantsdas ro. Imito ro ragadros khvalindeb, kera gushitsindos mimkhedo jobia me mgoni, mara ar gamodes ese. Gabriel Garcia Marquesi ambobs ert interviuši ro meo rotsa vtsero da vitsi rogor unda damtavrdeso es epizodio. Arazdros bolomde ar mimqavso natserio. Imito ro khval vitsode riti davitsqo, anu khval ro davjdebits Ariel Purtseltano, ar mkondes imis gantsda ro me ver davzari protsese. Imito mats Davitoveb, meore dghes miuchdebi da vitsi riti davitsqo kakuni, amitomats mere protsesi zalaunebura da sheileba es ari ragatsa area, sheileba amashi ragatsa cheshmariteba. Ar vitsi, imitro me magalitat vitsi ro namdvot verasodes davtsar memuarebs. Ai kho ari adamianebi ixseneben tavis tskhovrebas ragatsa suziareben, katsobriobis danarchen natsils. Ne vici ro amas verasodes ver gavaketeb. Gasaziarebeli bevri gaqvt, magashi dartsmunebuli var. Mara, kho ar pikrobt ro es ari emotsia romelis tkventvis unda sakutriu tkvenia da amis gaziareba ari. Ja, jemiseti ar mgonia ro vinmes ragatsa unda gauziaro, imitoro ramdena dasajerebelia chemi natkvami, ara var amashi dartsmunebuli. Memoarebshi itqvebian khome ragatsebs aqarbebin da amet. Da, sva shes mets ar miqvas memoarebis kitkva da tserilebis kitkva ar miqvas. Imdenat piradi mgonia ro mgonia ro ragatsa imashi vechqirebi. A, sva ori adamianis მოწერას გულის. ხო, ნუ არის უბრალოდ აი მაგალითად რილკე პასტერნაკი ცვიტაევას მიმოწერა, რომელიც ხელოვნების, აი როცა ეს ხელოვნების დონეზეა, როცა ლიტერატურის, პოეზიის დონეზეა. მაშინ კი. Da, როდესაც ეს არის უბრალოდ პირადი მიმოწერა, რაღაცა ყოფითი რაღაცა ის, ეს არის ჩემთვის აი ძალიან რაღაცა უხერხული მე ისიც კი დანაშაულად მიმაჩნია, როცა ვიღაც ცნობილი ავტორების ან ცნობილი პერსონების გნებავთ მწერლების პირადღიურებს მე აქვეყნებენ ხოლმე. მე ოჯახები გადაწყვეტენ ადამიანის უფლებების დარღვევა. ამას ვიბრძოლოთ ამისთვის. მე სიამოვნებით, ბევრი რამისთვის მაქვს აბრძოლი. აი მაინც რისთვის კიდე. Რო გითხრათ, პირველი მთავარი ის არის, რომ უმცირესობის აზროვნებისთვის, ჩემთვის ყველაზე აქტუალური არის ეგ. მე თუ სხვანაირად ფიქრობ,
ვიდრე ათი კაცი ფიქრობს, არ ნიშნავს, რომ ჩემი აზრები არ არის გასათვალისწინებელი. Არც საზოგადოების მხრივ და არც თავისთავად ხელისუფლების მხრივ. Ამიტომ ყველაზე დიდი მონაპოვარი საერთოდ დემოკრატიაში, მე მგონია ის, რომ ყველას უფლებები უნდა იყოს დაცული. ეს არის ის, რაც არ უნდა დაიკარგოს და მე მგონია, რომ იკარგება. Ეს არის ერთი. Რისთვის უნდა ვიბრძოლო? Იმისთვის, რომ ხელოვნებაში იყვნენ ის ადამიანები, ვისაც ხელოვნება უყვართ. Da, ara, modi, mese, gacuetili Stanislavskis frazit, ro vtkvat tavis tavi khelovnebashi. Rotsam khatvari varda, chemtvis khatavi kso ar matsukhebs, vin khatavs kinde sva. Mara rotsa shen khar kolektivur khelovnebashi da rotsa gadagebis dros khedavro adamians ekhla atsukhebs, ar vitsi, vina ramden larat una gaakhiraos, an ragats ar vits, nebismieri qopa. Tkveni viqebt mak fikrebs, qopit, ai rotsa senaze shevikat. Ara, Ara, ai gacuhept ragats, ar ipoteka gakuvara sa. Mero matsuhebs imdene da. Mara magas etqoba ragatsa ghilaki unda ro gamoi. Ghilaki ki ar unda shen. Me kha gamiela tavshi. Imdro is upro mishvelovani unda iqos shentvis. Magashie mteli sakme. Da tu problema zalyan tsoniania? Zalyan tsoniani tu ari mashin im periodchi me ar unda viqo ik. Mashin me unda bodishi da ver moval repetitsiaze, ver viknebi am spektaklshi. Magistvis unda kondes tsona, romelis tken gakt. Ყველას არა აქვს იმის ხოლმე. არა, მაგას სხვა დამწყებს სახიობს, არა, დამწყებს სახიობს და არა, მაგას სხვა რამე ჭირდება. ვერგა შანსს გამაზავს, როგორც იტყვიან ხოლმე. არა, მაგას სხვა რამე ჭირდება, რასაც მე ზუმს ადებენ ხოლმე. დე. თქვენ ჩაღდა. მიხვდა. მე რო დაუფიქდი დღეს რა ჭირდება. ანუ ეხლა რა ვიცი როგორ დავსვა ეს არის თქვენ უნარი არას და ხოს თქმის აი ქართველებს ძალიან გვიჭირს არას თქმა ჩვენ ყოველთვის ხოს ვამბობთ თქონ ეს ხო ზოგჯერ არა არის კი და ზოგჯერ არ ვიცი კიდე რა უშუალოდ მაკიაჟის მესმის რო როლზეა დამოკიდებული პერსონაჟზე მაგრამ ამას დიდ დროს სანდომებთ არა ამას ძალიან პატარა დროს თუმცა ესეც მიყვარს ძალიან და სიამოვნებით ვიკეთებ მე თვითონ თეატრში კინოში და ტელევიზიაში ვერ მაგის ცოდნა არ მაქვს მაგრამ რაც სცენაზე მჭირდება მას მე თვითონ მიკეთებ და თვითონ ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იმ აქტის რაც წინა სასპექტაკლო აქტია ასე ვთქვათ ეს არის რაღაცა უვერჭურასავით ეს შეკითხვა იყო შემყვანი შეკითხვა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გადასასვლელად ეს არის ქალი მეტრო მე ვნახე ვიდეო რომელიც არ ვა მარტოდ გაკეთდა რა ადვილია იყო ქალი ძალიან შთამბეჭდავი იყო მთელი ეს თხრობა ნარატივი იდეა და ფორმა როგორც არის გადმოცემული მათ შორის ერთ-ერთი ეპიზოდი არის გაიღიმე სხვა ყველაფერს ძალადობასაც დაფარავს მაკიაჟი რა ადვილია იყო ქალი იდეალური ლამაზი შვიდი ჭკვიანიც როცა გარემოება მოითხოვს დედა ცოლი საყვარელი სასურველიც და კდემა მოსილიც გაიღიმე მაკიაჟი ყველაფერს დაფარავს ჩალურჯებასაც კი თქვენ გაურბოდით და შეძელით გაქცეოდით იმ წნეხს რომელსაც ჩვენი საზოგადოება აწესებს ქალის მიმართ გაურბოდი ყოველთვის ვახერხებდი ამას პრინციპში მარტო ჩემი დამსახურება არ იყო, მე გამიმართლა და ისეთ გარემოში ვარსებობდი, რომ ეს წნეხი არ არსებობდა და მინდა გითხრათ, რომ ბევრად უფრო მეტი არსებობს, ვიდრე ამ ვიდეოში იყო გადმოცემული, უბრალოდ ახალგაზრდებმა ის ჯერ არ იციან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ამას გაიგებენ და შეეჯახებიან და იმედი მაქვს, რომ ისინი ამას ღირსეულად გადალახავენ. ქალებიც და მამაკაცებიც. ესაუბრეთ თავის დროზე, ან ესაუბრებით თქვენ შვილებს იმაზე თუ რა გზას გადიან ამ ქვეყანაში ქალები იმისთვის რათა გადალახონ უამრავი ხელოვნურად შექმნილი წინაღობა და ითამაშე თუ არა როლი იმაში რომ მათაც იბრძოლონ ქალებთან ერთად ამ უფლებებისთვის. იცი რა, დიდი იმედი მაქვს რომ მე ვითამაშე როლი, ოღონდ ეს საუბრების ხარჯზე არ მოხდა. მე მგონია რომ მე და ჩემი მეუღლე ვიყავით ამის მაგალითი ბავშვებისთვის და ძალიან პატარობიდან დაწყებული
ჩვენი თანასწორობა ეჭქეშ ვერ იქნებოდა ვერანაირად დაყენებული. ისეთი ურთიერთპატივისცემით და ურთიერთგაგებით გავიარეთ მთელი ცხოვრება და ეხლაც ასე ვიქცევით. რატო არის ყოველთვის რთული ასეთი ბრძოლა? ყველა ადამიანი თვითონ უნდა მივიდეს იქამდე, რომ ეს საბრძოლველი და მოსაპოვებელია. ადამიანები, რომლებიც სხვა ტიპის საზოგადოებაში ცხოვრობენ, შეიძლება ამას ბუნებრივად თვლიან. ჩემი გარედან ნათქვამით ისინი არ შეცვლიან თავის აზრს. Შეიძლება დაფიქრნენ, ან მაგალი, მე ყოველთვის მგონია, რომ დანახული ჯობია ნათქვამს. მაგალითს მიცემანი. ხო, ანუ მე უნდა გავხდე მოწმე ნაწილი ამ მოვლენისა, რომ სხვანაირი მოვლენა ჯობია ასეთ მოვლენას, ეს დამარწმუნებს მაშინ. შეიძლება მაშინ გავაკეთო არჩევანი. თორე ვიღაცის ნათქვამით შეიძლება ვერ გავაკეთო. ამიტომ ეს ყოველთვის სიფრთხილით ვუდგები ასეთ ბრძოლებს, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი, რომ ვინც უნდა, ვინც დასაცავია, უნდა დავიცვათ და ხარშეამოუდგეთ იმათ, ვინც იცავს, თქვათ. გასაგები. თარგმანზე გკითხავ, თორე ოც სიტყვაზე ბევრ დროს აღარ დაგარტმევთ. თარგმანი მძიმე შრომა და იმ საქმის პარალელურად, რასაც აკეთებთ, რაც ასევე ძალიან შრომატევადია ფიზიკურადაც და ინტელექტუალურადაც. ამის მიღმა გადაწყვიტეთ, რომ ეს საქმეც გეცადათ. რატო აიტკიეთ თავი? და პირველი, იმიტომ რომ აუტკივარი არასოდეს მქონია. და თელ საქმე იმაშია, რომ მე ეს თარგმანი დავიწყე, ეს იყო ჩემი მოუსვენრობის პრობლემა, ასე ვთქვათ. თუ რაღაცაში უნდა მოვახდინე ჩემი რეალიზება და სხვადასხვა პერიოდში და პერიოდებში ეს სხვადასხვა რამ არის ხოლმე. პირველი ჩემი თარგმნის მცდელობა იყო შავბნელ პერიოდში ლამპის შუბზე შვილს რო დავაძინებდი ხოლმე სასადილო ოთახში დიდ მაგიდასთან, სასადილო მაგიდასთან დავიჯექი და თარგმნე რაღაცა პიესა, მე ის გადავამუშავე მონოპიესად და მე ანდრო ჩემი მეუღლე მომეხმარა და პატარა პაწაწუნა თეატრში, ვერიკოს თეატრში, უსინათლობაში, უშუქობაში, გათბობის გარეშე და იმაში, ყინვაში დავდგით ეს რაღაცა მონოპიესა. ვიზაში აინტერესებდა მაშინ რამე, მაგრამ მე მაინტერესებდა და მე ჩემი ინტერესი ასე განმახორციელე. ეს იყო პირველი ცდელობა, ასე ვთქვა. და მე მივხვდი, რომ ძალიან სიამოვნებს პიესების თარგმნა და როცა კიდე რომ მომეცემოდა, ეს ორმაგი ის იყო. თან რაღაცას ვაკეთებდი და საინტერესო საქმეს ვაკეთებდი და ვიწაფებოდი რაღაცაში და თან ამავე დროს ვეცნობოდი ახალ პიესებს, რომელიც ძალიან ჭირს ამის მოძიება საქართველოში, ხო, ვტრიალებ თუ ერთი და იგივე ხო. პრობლემა საქართველოს თეატრში, რაც ვერ გამოსწორდება, სანამ დრამატურგი ისე არ მომძლავრდება, რომ წამყვანი იქნება დღევანდელ თეატრში. მან ცოდავენ ლიტერატორები სხვათა შორის, იმიტომ რომ ყველაზე პრესტიჟულ პრემიებზეც კი ხანდახან კი არა და ხშირად იჩაგრება ხოლმე პიესის, რა ქვია, ნომინაცია. მე მგონი წახალისება უნდა იყოს ორივე მხრიდან. ხო, ანუ მკითხველიც უნდა ჰყავდეს, შემფასებელიც უნდა ჰყავდეს, ანუ კრიტიკაც უნდა არსებობდეს და ეს აი მოთხრობის ჟანრიც კვდება სხვათა შორის ნელ-ნელა. გეთანხმები, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის ბევრი ფორმა არსებობს. ერთ-ერთს თქვათ მაგალითად, თომანიშვილის თეატრში აკეთებს აგერმანენ ანთაძე ამ პიესების კონკურსები იმართება ყოველ წელს. ცხადი, ეს უნდა იყოს წახალისებული რაღაცნაირად. მე არ ვიცი, ხა მილიონი ფორმა არსებობს და ამაზე სხვა ადამიანებმა მე მაგალითად თვითონაც გამიკეთებია კითხვისთვის რაღაცები აქ გამარჯვებული პიესების. მე თვითონ მიმიღია კონკურსში მონაწილეობა, ჩემი თარგმანით ერთხელ გამარჯვებულიც ვარ. შევყევი, მოკლედ აესე შევყევი ამ პიესების თარგმანს, რომელიც თურმე ძალიან სიამოვნებდა. მე გავეხვიე შარში და ისევ ჩემი მეგობრის წყალობით მაცდუნა და ორი რომანი ვთარგმნე მისი და მეორე რომანის მერე მივხვდი, რომ მე ჩემი ცხოვრების როგორც მინიმუმ ორი წელი დაუთმე იმას, რაც არ მაინტერესებდა, იმიტომ რომ რომანი ჩემთვის მეტის მეტი აღმოჩნდა. ხარატიშვილს დიას ნინოს გულისყოფ მეტი რომანი არ მითარგმნია. საბედნიეროდ შევთანხმდით იმაზე, რომ პიესებს ყოველთვის ვთარგმნის სიამოვნებით. აჰა, საბედნიეროდ. და მას მერე ეს ფედრაც ვთარგმნე. ჯდომარე ცხოვრების წესი ჩემი არ არის. აჰა. არ შემიძლია, მე უნდა ვიხტუნე. რა ხდება ხობე უკანა ეზოებში? აი, რაზე ლაპარაკობენ მსახიობები, მანამ სანამ შევლენ, კოსტიუმს მოირგებენ, გრიმს გაიკეთებენ. იცი რა, გააჩნია რისთვის არიან მოსულები, რეპეტიციისთვის თუ სპექტაკლისთვის? სპექტაკლინა. ხო, სპექტაკლისთვის ბევრად უფრო საქმეანია და უკან ეზოში დგომისთვის ნაკლებად ძალიათ ხოლმე. რეპეტიციების დროს განსაკუთრებით ზაფხულში სასიამოვნოა გარე დგომა და საუბარი.
იმ დღის პრობლემურ თემებზე საუბრობენ ხოლმე, ხშირად პოლიტიკაზე, სხვათა შორის თეატრში თანამშრომლობენ აბსოლუტურად განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების და მომხრეობის ადამიანები, ასე ვთქვათ, და ეს მე მიმაჩნია ძალიან კულტურულ მოვლენად. დემოკრატიის მონაპოვრა. დიახ, და ვამაყობ ხოლმე ამითი. Ai văzut, interesul este sferul, e givier, scoală nebismera, da, mi-e saks, tam e probleme, vze slapara comisia, hlove zgaci, niehla, roca, hlove megobrebe, tie, ci, hlove, niehla, megobrebe, era rien. Colegii bi kivart, magram, megobroba, tota, sota, schoara mea. Sme magal tan, mi-e cos, mi-e tot distanțirebul, da, mi-e nimeni, rogurt, ce megobrebe, am un cunzul, zeu, schoara, psalke, da, ar mi-e cos, roca, memreven, pirat, schoara, bași, da, ce memi, cos. Am pierdut scorbe și scorbe și ceareva. Argi cu artroța scorbe greven, tavi am pierdut scorbe și imitorul este damat, tipa scorbe și greblă, tu ești? Tu arga interesant. Arma interesant. Tu ești ara riseti movlena romelic mei, ragața ahals mumcens, rogurc ninos. Ubralot opiti movlene, bi ce-mi tu ești ara pere, ce-mi tu ești simbolul, bi upromnișnul lovania, vidre titon movlen. Ai movlen era simbolul și ce-mi le am o acțiune, ara simbolul mevline, ba me egari s-a interesat. Me magalitat, bazro baze, siarul, romelic, ai mot muzati în tlepși, magazie biru ar se bubda, de bazro baze, pe idul obde, tvoila pers. Ai movlen, ahovici, ro, vervitan de amas. Magram, istro, ce-mi tu ești șeputulia, ragața kinos, ragața epizodat. Აღმოსავლურ ქვეყანაში ნინო აღმოსავლურ ბაზარში და გარშემო ყაყანი და მე უცხოთ გზნობ თავს. Ანუ კინოს კადრებად დარჩა ის პერიოდი ჩემთვის. ხვდები მოვლენა. Და თვითონ იმ დროს თავს გზნობდით როგორც კინოში კინოს პერსონაჟი. ხო, ამას მე თავს იცავდით მაშინ. ხო, ეს არის ჩემი საფარი რაღაცა. ჯავშანი. Romelic mă imtă vamăvră, an hdali var, an ubrălut zălian mxiblau să ies asetii arsebă bărăviț. Că e aks hrena hrău, mă-măt zivă. Ho, e galbăt, mă-măt zegrem gonieră, tu ki im... Ies mehmarăba. Realobăt gauzulă, ehața se var. Sădăt zălian mici, sik răgăță suamat eb homera. Plus eb srăgurt, ce mi kalbătun Lilian bubda hrume. Lili Joselian, mase unde visa ubră, ta uțilăbăt? Mise, răgăță mhrăt, ce nălbăt, cuta ara normal urebi vart. Tomca psihiatrii de psihologie au mereu normalul robisis, alien, nisari, dar ueuli, nu s-a zgoregit iar arsebus, nu este normalul, este normalul, mara. Ai sragața paraleluri realobe, biciuen upro, realul a dugat șeg znebuli, a se utcot, imitor, ciuen guicev sama și arsebuba. Roca arge tamașeba, Adamians. Magdros rachte, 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 Construcția tu storat are, agebuli, mega, argat, uite, mașina, tu sudat are, nici nu e loba. E spectacol, mai e scargi, nici nu e loba. Mașina e gaz, am construcția. Cine de gadat stome, bi mere? Cine de gadat stome, bi xignit, tu ești profesorul teatrii, adem, sahiu, profesional, bi are, nici nu e. Ciarciu, psi, si argadavlen, rațarunde, zare, bude, tan, daglele, bi, arundude, tamași. Vergavlen, ciarciu, bi, dan, ise, verga, argoven, im ciarciu, roca, storat are, dat, nu e spectacol. Amită ce nu că te gomare eu și ar tuit greșe. Gliții. Praza romelic șiriat gaxen de bat holme. Da, ragațanet gad mogau cu țoare bași. Aris rusul poezie și a să te... Hontes... Politicura dar anerga și ce era are rusetă. Perichit, unde hit hrat. Maxen de pe holme, zalien șiriat. Atareșen joare, rogurți calhmertma, izțavle, Kevili Satana. Este Satana, care și-a trăit armuna. Megobrebo, gai get met, cu en gesis mrebit. Este trusul lexidanari. Am cu echnis romeli movlina, gata, m-aș te boda, senaze, poate să-i interes. Mega teatri armi curs. Da, istoria lui Jean Riarmi Warso. S-a numit Gabar Iașemova. Romeli movlina gazgap de boda, poate să-i cargat.
istorie de zece ani gama scăprepte. Jam târziu lezet, zecan gavi gete tu cu ni. Ara, ver vii. Cu n-am două tarama, că se tiri omel, cei mici se tiri și tâmbeți dau ei gosro. Să arătăm tu bubtchi am imas, mă măxos. Scra april zeragat, cine os gădare ba să pire bine da, simțe bze da, mimitruiesc da. Mașina își condaro, amas distanțe ce irde ba măxos, ra bubtchari, anu armindo da. Da, scenariul s-a avut că trebuie să distanțeze, să ceva, să nu mita targa da ic ceva es. Rotsa mita tic ceva, mașina cu alături mai intereseps. Rotsa ganzo gade basireps. Mașina s-a riu prosa intereseps, da, uprot zlieri, mi asem gonies. Rogor picrop, tai asit lis șemdec, rotsa i sau grebe, nino burduze, romeli rolit. Dacă hasiateve. Păi, mă vei certifica, tu le-am hasiateve, pentru că are tot din nebat. Asta este smere, era vita mașina, rogor vita mașina, vara naire, cele, va ubi, kino și ele, va da teatri vera. Kino, albat, hava de ludi, timitor, hava de ludi, ramșul, mera unde vita mașina, piran de luz vita mașina, pex personaj tu, ima sraku, e ipsen și dedas, magaz nahulups, sam nahevari procent, magure blizda. Televizia, tartua, pasi, teatrs. Gami martla akats ver vitqiro chemi damsaqureba karg serialebshi vitamashe da arts ertsis ar mtskhvenia ase vtkuat qvela iqo kargi donis kargi msakhiobebis kargi rejissorebis kargi scenaristebis namokmedari da uamravi adamianis romeli ikneboda muzika romelits soundtrack romelsats soundtrack daadebdit tkuens ai amjamindal back to black ekhali tkuen khiblavt mero khiblavs ki Tel tavisi tragizmit, matchoris. Tragizmit, im pirou ne bidrasa sfeda veham. Misi xmam xiblaus, misi tragizmit xiblaus. Imi toro mem gonero eget nici ero. Ta ase sa interesot tragiculi xar. Ase ve, rekui veham. Mozart este rekui am sa cerbit xodi urs. Cargi. Mesa este clasicuri gana trebis. Clasicuri gana trebis. Adamei ani ver muzicalul scolesc. Sau de amitot ce am tuis. Clasicari se tuie bune brivira gata rogost cu entuis arvit sira. Ragați se ceară. Mombeste este tre. Atrei opro seam ne pitau duodi sa chem sakmeva rogo ikat ne duodi. Gaachnia drois kargo am gonia, ekhla tken arits rogor gagimartlat ro. Magito kitko. Drois e daemtkhva ro zalyan bevrs utkhari uari ziritadat drois gamo, imitoro jeres erti rotsa es ari dilas merapitar shemizlia, es chemtvis kudari droa. Ერთ-ერთი რაც დილას რაზეც ვთანხმდები, ეს არის რეპეტიცია, სხვა გზა არ არის და ერთ-ერთი გამონაკლისი ყოველთვის არის ჩემი საქმე. რასაც გავაკეთებ საქმის გამო, იმას აღარ გავაკეთებ ხა ინტერვიუს გამო რა. Უარის თქმა რა თქმა უნდა მერიდება ხოლმე ყოველთვის, იმიტომ რომ ძირითადად ალბათ იღებენ ისე რომ უნდა შემეხვეწონ და ეს ხვეწნა კიდე სუნთლად მკლავს და სულ ფიქრობ აი მე ხა ხათრით უნდა რაღაცა და მოკლედ მიხარია თუ მაგ ხოლმე მიზეზი მე თითქოს არ შემიძლია მოვიტყუო. ობიექტური ვერ ვიტყუ, აი ობიექტური მიზეზი მჭირდება, რომ უარი ვთქვა და ან მე ბოლოს ღიად ვეუბნები, რომ არაფერ შემიძლია. Და ეხლა ეს იმდენი დამიგროვდა, რომ ვიფიქრე, რომ რამდენიმე უარი. Არა, თან მე ჩემთვის ეს სიტუაცია კომფორტულია ბევრად უფრო, ეს რაღაცა გადაღებაა უფრო ვიდრე გადაცემა, რომელშიც უნდა მივიდე რაღაცა აუცილებლად უნდა ვიყო რაღაც დადებით ხასიათზე, აუცილებლად დადებითი მუხტი შევიტანო. Ai egal ce am făcut, ce s-a interesat, beuri ragața, s-a interesat în proiect, ce s-a întâmplat, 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 ce s-a Modi interviul este seria, are jos davarțhnili steriluri de dalagevuli. Modi ca și muhtus, ueda peri, are jos moțhobis procesi, ragați, șeperhebe, bicuce și da, se șemde. Cam e grezel la situația mama asta. Da, ușor, mi-am iuhut să ai tăți mic. Mi-am spus ro, ăla ce îngani, ma choris aia ăla ce îngani, albat, ți vop trugam ușe dima ze uke tesebi. Mi tu mai tesen, blogeri harda. Ho. Ce am tu să-ți gaugeberi mobile ne-ai ho. Rato?
Suze momisarit, vegaru asrulebdi azrda, kargi ro. Ho, es ar bukatsrabat, shegatsletine, mara saichte socialuri ikselebi da es am tipis urtiertoba da asta gasla gamosla, chem gasla gamosla, chemtis aris sruliat gaugebar, miugebas ver vitqe, kha me ar minda da ar monatsileob amashi, magram gaugebaria, imito ro memchirdeba adamiani visats velaparakebi. Rotsa shen aritsi viselaparakebi da kadage. Mesmis. Mapatie me es ari jamtseli isa shekitva ase vtkvat. Me ver vigep, imito ro me ase ar shemizlia. Me maqureb chven sakhiobebi saertot marto me ki ara. Maqurebelsats ki gznobt. Maqureb rogori maqurebeli emis da mikhedvit itsuleba khome khshirat chveni nuansebi ragatse. Da davushvat avtorits mtserali blogeri TikTokeri, ar vici. Davushvat masats aqs ragats gantsda shegrzneba imisa kameris migma, ekranebs migma vinzis. Televizorში, ეკრანის წინ ყოველ შემთხვევაში, ხედან და საუბრობენ არა იმას, რასაც ფიქრობენ, არამედ სხვა რაღაცას. Ანუ არიან სხვა ადამიანები, სხვანაირები. ნიღბებზე მინდა. ხო, ნიღბებამდე გინდა რომ მივიდეთ. იცი რა, ხა ეს დამოკიდებულია იმაზე, რა ადამიანებზეა ლაპარაკი. Ცალკე არის პოლიტიკოსები, რომლებიც თავის რაღაცა პოლიტიკურ დავალებას ასრულებენ და ამისთვის აკეთებენ ამას და ცალკე არის ჩვეულებრივი ადამიანები, ასე ვთქვათ, ჩვენ მოქალაქეები. Ცხადია, ყველას უნდა ალბათ რომ კარგი გამოჩნდეს და თავი მოიწონოს. Ეს სურვილი აქვს ყველა ადამიანს. Არ ვეთანხმები იმაში, რომ თავის მოწონება მხოლოდ ამით შეიძლება. Მე მგონია, რომ რა თქმა უნდა, გულახდილობის რაღაცა ზღვარი არსებობს, მაგრამ არის თემები, რომელზეც შეიძლება გულახდილად საუბარი და ის, რომ შენ სხვანაირად ფიქრობ, ან ასე ფიქრობ, ეს ხო არ არის დასაძრახი მოვლენა. წინასწარ რატო მიაჩნიათ? აი, ეს არის დიქტატი საზოგადოებისა პიროვნებაზე, რომელიც ჩემთვის არის საშიში მოვლენა. აი, რა ზეც ეგ ამბობარ. დიახ, როცა პიროვნებები ექვემდებარება, როცა ადამიანები ექვემდებარებიან ამ დიქტატს. ცდილობ გამოიცნო რა უნდა მასაც. ხო, და აი ზოგჯერ არასწორად ფიქრობენ, მაგრამ გონიათ, რომ აი კარგს აკეთებენ, რომ ამ სპექტრში რჩებიან, ეშინიათ გასვლა. Მე არ მგონია, რომ ეს საშიში მოვლენაა. პირიქით, შეიძლება უფრო საინტერესოც იყოს და მაშინ უფრო კარგად შეიძლება გავიგოთ, რომ ადამიანები სხვადასხვანაირად ფიქრობენ სხვადასხვა მიზეზების გამო. თუმცა კომფორტის ზონის დატოვება. Კომფორტის, ხო, კომფორტ ალბათ ჭირდებათ ეს კომფორტის ზონა. Კიდე ერთხელ ამბობ, მე ვერ გავიგებ მაგას, იმიტომ რომ მე იმის გარდა, რაც ძალიან ჩემი პირადია და რაზეც ალბათ მეგობრებთანაც და ახლობლებთან და კოლეგებთანაც არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ არ მიმაჩნია, რომ ჩემ პირადზე უნდა ვილაპარაკო და განხილვის საგნად ვაქციო. Ამას გარდა პრინციპში არ არსებობს თემა, რომელზეც დიდი წილი გულახდილობით არ შემეძლოს საუბარი. Იმასაც კი, რაც არ ვიცი, რაც ალბათ არასწორად ფიქრობ ვიღაცისთვის, რა მოხდა მერე, ნუ მე ასე ვიღაცისთვის იქნება რაღაც. ხო, ანუ ვიღაცისთვის კი არ არის, ეს არის აზრთა გასცვლა, გამოცვლა. მე ხ დღეს შემილი ჩვენ აზრები გავცვალეთ დღეს და ჩემთვის საინტერესო იყო ეს. შენი რეაქციებია საინტერესო, რა ვიცი. ჩემს ადამიანების საინტერესოები არიან, ამიტომ მე ასეთ გადაცემებს არ უყურებ. კიდე ერთი მიზეზი, რატო არ უყურებ ტელევიზიას. Მინდა რომ ეხა ეს რაზეც ვილაპარაკეთ, ეგ გადმოუღაროთ ხელოვნებაში. Არის თუ არა დღეს თქვენთვის თანამედროვე ხელოვნება გულწრფელი? არ არის, მე მგონი.
იმიტომ რომ ძალიან კონექტურულია. აი ძალიან ჩემთვის. უმრავლესობაში ხა მე გამონაკლისებზე არ ვსაუბრობ, საერთოდ ხელოვნება აი გამონაკლისების სფერო. მოდი ამაზე შევთანხმდეთ. ამდენი ვაჟებშავილი არ შეიძლება არსებობდეს უბრალოდ. შეუძლებელია ვაჟებშავილი გაუფასურდება? ხო, გაუფასურდება კი არა, არ არსებობს ბუნებაში ეგეთი მოვლენა. ბუნებაში არ არსებობს უბრალოდ. თორე კი ბატონო, თუ იქნება იყოს, მაგრამ ყოველი მეორე ვაჟებშავილი არ არის და არც იქნება არასოდეს. Amito ეს პრეტენზია მოდი საერთოდ დავივიწყოთ. Პროფესიულად ხელოვნება სხვა საქმეა, რომ აი პროფესიულად კი არსებობს საშუალო ფილმები, საშუალო წიგნები, რომელსაც შეიძლება სიამოვნებით უყურო, სიამოვნებით წაიკითხო, მაგრამ ეს არ არის ის, რაც სამუდამოდ ჩაგებეჭდება და რაც წარუშლელი იქნება, რაც შეცვლის თუ არა ყოველ შემთხვევაში ახალ ნაკადს გააჩენს შენ ცხოვრებაში. არ ყოფილა თქვენ შემთხვევაში ეგეთი? კი, მაგრამ ესეთები ერთეულები რაღაცა, ნუ კაი ორი ხელი ჩამორთვა, ორ ხელზე თითები ჩამორთვა. ვაჟა არის მათ შორის? ცხადი. ეხა რაშია საქმე? დღევანდელი კინო ჩემთვის გახდა ძალიან, როგორ გითხრა, მე ამას ბაზრის ხელოვნებას ვუწოდებ. თეატრები, სპექტაკლებიც არსებობს ეგეთი რაღაცა. Ნაკადი წამოვიდა ეგეთი, რომ აუცილებლად უნდა დიდხანს უყურო, როგორ ჭამს ადამიანი, როგორ იხეხავს კბილებს. Და როცა ეს, როგორც მხატვრული კინო ისეა გადაღებული, ჩემთვის არის აი ძალიან მოსაწყენი, როცა ვერ ვიგებ რისით ქმა გინდა ამითი, რომ მოსაწყენია ცხოვრება, თუ ასე იცხოვრებ მოსაწყენია. თუ შენთვის ჭამის პროცესი იქნება არ გენანება და ნახევარსაც უწმობ ამას, მაშინ რა თქმა უნდა ცხოვრება მოსაწყენია. ერეკლე გეწაზე შემოვიდა, რომელსაც მივეწალმები. რა ბოდიში რა. ისეთ საინტერესო. არა, რეპეტიცია გაქვთ, ვიცი და გავალთ მანამდე. შენ არა გა, კაი. მე როგორც მივხვდი, თქვენ რა სიუჟეტსაც აღწევდით. სიუჟეტს კი არა და ფორმას. თქვენ მაინდამაინც ჰოლივუდურ ფილმზე არ საუბრობდით. შეიძლება განვაზოგოთ, ხო, მათ შორის საავტორო? არა, მაინდამაინც ჰოლივუდურზე არა, რა თქმა უნდა. მე საერთო მოვლენაზე. ჰოლივუდური ფილმი საერთოდ ყოველთვის იყო ჩემთვის ძალიან ტკბილი და მე საერთოდ ყოველთვის ევროპული კინო მიყვარდა. არა, პოპკორნი? ჰა? ბატიბუტად? ბატიბუტად, რა ვიცი, გააჩნია ფილმს რა. მე მიყვარს ზღაპრები, მიყვარს პირობითობა, კონცეპტუალურობა. მიყვარს ყოფითიდან გასვლა, აი რაც მე ვახსენე ლილი როგორც ამოსმეთქი, ხელოვნება ყოველთვის პლუსი უნდა იყოს. თუ ის არის სუფთა სახით გადმოტანილი, მაშინ დოკუმენტური კინო მირჩევნია, იმიტომ დოკუმენტური ფილმს აინტერესოა. არიან ავტორები დღეს, თანამედროვე ავტორებს გულისხმობ, რომლებსაც როგორ გითხრათ, ადევნებთ თვალს. სამწუხარო და არ ვიცი ეს ჩემი დანაშაულია ალბათ. თუ შემხვდება და შევხედავ და მომეწონება ვუყურებ, არ მომეწონება უფრო იღბალს მივენდე ასე ვთქვათ. ზოგჯერ შეიძლება მართლა ისეთი რამე მომეწონოს, რაც სულ არ არის პრიზებით დახუნძლული და ზოგად საკაცობრიოდ აღიარებული. იმიტომ რომ ასეთი გატაცება იყო მაგალითად ბოლო ესეთი დიდი ის იყო ეს ირანული კინო, რომელიც მე საერთოდ არ მომწო. არ არის ჩემი და ვერ Game of Thrones. ტევი შოუ, ეს სერიალი რა. არა, ქართულად როგორ? სატახტოთა თამაშები. სატახტოთა თამაშები. ხო, სამეფო კარის თამაშები. ამას სიამოვნებით უყურე, იმიტომ რომ მე ზღაპრები ძალიან მიყვარს და ძალიანაც გავერთე. ჟანრში კარგი რამეა, ფენტეზიში. კი, რაღაცა ხო, ნუ იქ ფინალი არ მომეწონა, იქ რაღაცა. ეხა მე ესე არ ვუყურებ, რომ რა მომეწონა, რა არ მომეწონა. სიამოვნება მივიღე, თან მე გავიგე, რომ მე ეს მეგონა ისტორიული სერიალი და არა ვარ დიდად მოყვარული და თან როცა ხანგრძლივად მიმდინარეობს ეს და გაუთავებელი რაოდენობა სერიების, ამას ვერ უყურებ. და ამიტომ არც მიფიქრია, როცა რაწავს გავიგე, რომ ეს არის ზღაპარი, მაშინვე დავიწყე ყურება და უკვე ზუსტად ბოლო სერიის გადაღება თავდებოდა და ასე გამოვიდა, რომ ყველა სერია ერთად ნახე და ეს კაია. მე არ შემიძლია ეს მოლოდინი, რომ ხერი რამე, ხერი რამე. მეცნიერები აღარ მე თუ რაღაცა მაინტერესებს უნდა დავიწყო და დავასრულო. შუქი ჩაგვიქრეს ამასობაში, მაგრამ ფონს გავალთ ხო ამით. დენი წავიდა? ვი რა კაია, გუშინ ჩემთან არისო შუქი. ძალიან ხშირად არმესმის კი არა და ძირითადად თვლი რომ ესეც კონიუნქტურაა და ეს ოსკარების გაუთავებელი ბრეჟნევივით რომ უნდა ჩამოიკიდონ იმდენი ოსკარები რომ ნუ ეხა ეს უკვე სასაცილო მგონია. ოსკარი იმისთვის არის კარგი, რომ რაღაც ახალგაზრდა რო ხარ გზას გიხსნის და რაღაც კარიერას გაკეთებინებს, თორე ეხა მე ასე ოსკარს რო გაძლევენ, აი რა უნდა, რა არ უნდა უთხრა რომ ამით თამი დამანებით რა. უხერხულია. უხერხულია რა ცოტა. მანამ სანამ რეპეტიციები დაიწყება. კითხვა.
Aia am aruncat personajul motuiniere bistu, personajul tan saertoenis camonahuis dro da perioadă. Ra perioadă. Ra xteba magdros artistis tauși. Scobis tauși aruncat ra xteba da. Mere am de întat scobre bășivar distanțiere boli saertod da distanțiere bismu umchrevar urtier tobepși. Îmi denat xelob ne bășivar zalean familiaruli oda ce un personaj ten. Ce mi tăcit xoda. Ce mă tânări eu cu ei ertie. Mă mașină mă vxedav. Și el e ba mere iman sâche itzualos mere. Mara pirueli are vxedav. Da pirueli dar n-a xulit cu alăze năgdia xul. Mă tu cine gămut stile bine. Nu au ce mă tuhași. Ce robit verbit cu nu ce mă tăruar. Au ce mă tuhași. Nu a pchomet. Oba sait când zava. An reisor din gamam dinare. An masal din gamam dinare. Jertim xiblav saiz mraval perom neba dramaturgiuli masalis da. Ei sari gansa cu trebuie interesi sa gani ce mtu simt ro. Covel dramaturgi scua samcaroa. Da scua forme psmoit. Da scua estetica. Scua sahit arsebops is personaji da. Ese asetive scua da scua naire pshedav. Da ucoe kai po pamaze. Ucoe seamu neba suihe parcele balbat. Ki ar rogura suihe. Arbit. Sotak nici n-a avut cine ro. Tul momente epsi, mușa obs roca copit, sa ki trebs cam rudebul realuba dacte. Rachte mai mișun troși rudisat și ni ziri tadi sa kmiaris, ragat sam bebis cam rudebul realuba dacte. Copiti sa ki trebi. Și ele ba acțio. Ei, rogora, ra, kei nos episode, pe tavi splace ele ba acțio, tu ești și întuis zime ca de satania, personaje gahte, oltu și ele. Amit gaurbi xar ragat sus tau suit sau. Amit tau suit sau. Erti da iki bia e gaurbi var tau suit sau imi daru izrat chemtis musat xenia. Ukete chemt xoveshi da. Tragiculia uare chemt xoveshi. Me magalte chemt tau da amit eri ei mazet sro chemt tau tragicul situatie shu agvirde biro gaurbi ktsevi. Anu es gaur tot rogur gai xete. Saint ara ara ara. Ara es arse bob sadamian epshi xelovan epshi sheuliat gamo imushaon da mekide isa var tebzebi var da isedats ori nino var. Erti ari zalian emotsiuri isedats ukheshat ro vtkvat erti zalian emotsiuria da meore zalian gonieria da es pragmatuloba da emotsiuroba Orivem ce irde, mi, rogur. Ai acromel nino zis. Hane sa vorda, hane sa vorda, arvici, hamt, tot asta mi-e pragmatul, bă, dite tarm ce irde, bă, alba, tehla, mi ușui ce mi-e tavi, da, ai sa vorda, sa vorda, arvici. Mecanismi tu ce ai tu eba, nihbis, apare bis, ce ai tu eba, da, mi amaze ar mizruni, arvici. Tumca are situație, bis, adat, gaz rebulat, tava mecanism. Ar să o situație, bis, adat, cu ets nobirat, ii tu eba, es mecanismi. Mă bagșobaș mi-a da, zmebi grime, bis zgapre. Da, i kim deni brutal uroba i ho, da si sa stiker. Mă dea moci, ce ule privi zgapre, agar acum copile, da. Ce mi se interes? Da, si ce mi. Ai cum tot zgapre și are merum kit ho. Ca i urto me ule. Aba romeli zgapre, ci sa da se ghetira mea arhdeba. Dar ești sit cum agin, dar ora. Rugi quartera. Xva agar mak maqopileb da metki. An upro egretsdebuli msubuki zgaprebi, sadats ubralot arvisi. Raindi gaeshureba vigatsis gadasarchen, chemts agar iqo saintereso. Khoda, tveni damokidebuleba tanamedrove kinos mimart. Kho arari gamoceuli imit ro sanakhavi rats iqo nakhet, siujetebi amotsurulia. Ara, siujetebi qoltsa amotsuruli iqo, qoltsa shezgudeli arsebobs ragatsa temebi, romelits mumivat realebs. Ubralot rakursi itsuleba, chven svanairat agvikvavt im temas. Es ari ekha sherasa zgaparze ambob. Es mitia. Mitia aseti daundobel mitebi, imito ro aseti ari katsopriobis istoria. Ас ეს არის რეალობა. Ჩვენ უბრალოდ ამას ზღაპრის ფორმას რო ვაძლევთ, მაშინ არის საინტერესო. Თორე ეს როცა არის კრიმინალური ქრონიკა, მაშინ ეს ამაზრზენია, ხო? Და კრიმინალური ქრონიკას არ ვკითხულობ ცხადია, მაგრამ ტრილერის ყურება ღამე ჩემთვის მაგალითად ბუნებრივი მდგომარეობაა. ზღაპარები ძილის წინ თუ არ ნახე ტრილერი, ესე ვერ დავიძინებ და მართლა მართლა ძალიან მიყვარს. როცა არის მისტიკა და შიშის და დაძაბულობის განცდას მიჭი, მე არ მიყვარს სიცხლები და ტვინების გასხმები, ეგენი არ მიყვარს. Anu rat shemodis realisturi da eseti naturalisturi ეგ არ მეყვარს. Mara rotsa ari ragatsa dapharuli rats amoutsnobia da sheileba amoutsnobi darches bolomde da es chota shishis nisli ai nisli miqvars khelovnebashi. Bolomde garkveuli ro ari is uke khelovneba agar aris chemtvis. Rotsa bolomde gasagebia. Ragatsa kitkhis nishnebi unda damitovos.
Tu mă pasuhebs mazlebs, raga, șen pasuhebs, ager, tangai filosofusebi arsebobden, da, avem kitxav svadasvas da, ertasrs gamovidan meres, ragatsa, sheva, kho, ertsa ertos. Da, mie miqvarta ra, itsi, inglisuris gaprebi ari egeti, chem shuls ai upros romsa cheni, tsna konda egeti tsigri me buqide, mashi, inglisuris gaprebi. Ingliseri, etqoba imtom akt mere kai detektivebi, inglisurenovani detektivebi zakmaot isetia. Ori flagmani, tavari detektivi. Ai ეს რაღაც მისტიკა იყო ისეთი ამ ზღაპრებში რომელიც ძალიან ხიბლავდა. თუმცა ანდერსენის ზღაპრებზეც გიჟდებოდი, მაგრამ იქაც სიმბოლიკა მოდის წინ, იქაც ნაკლებად ყოფითია ეს ანდერსენის ზღაპრები. აი წეღა რომ ამოდიოდი აქ კულისებიდან. მე ვგიჟდები თეატრების კულისებზე, იმიტომ რომ ისეთი ამაღ და ჩემთვისაც კი ამაღელვებელი იყო სცენაზე გამოსვლა. იდუმალია. ჩემთვის გასაგები, მაგრამ თქვენ როგორ თქვა ეხა კარგად. Ar მოიყირჭეთ ეს ამბავი, ღელვას გრძნობთ ისევ სცენაზე. ძალიან, ძალიან. ზოგჯერ ძალიან ნიშნის ხოლმე. მართალია მე სცენაზე ეს ხრება რაღაცა მომენტში ვერც ამჩნევი ისე, მაგრამ მე ძალიან ღიზიანდები, რომ ისევ ესე ნერვიულობ. Და იქნებ ეგარი მთავარი რის გამოც თქვენ ისევ მსახიობი ხართ, თქვენ ხელში ინარჩუნებთ. მე არ ამგონია, რომ მაგაზე იყოს დამოკიდებული. ხელვა სხვა რამეა და ნერვიულობა კიდე სხვა რამე, ეს ის ბევრი ის არსებობს ნახევარ ტონი ასე ვთქვათ. მე ძალიან ღელვა ვიცი, ძალიან ნერვიულობ. ამიტომ ვიცხრობ ხოლმე ამ ღელვას, იმიტომ რომ მე მირჩევნია რაღაცნაირად განვეწყო იმ საოცარი აქტისთვის, რაც უნდა მოხდეს. Ის ვითომ ეს ხო რაღაცა ძალიან ბავშურია და ამ დროს ძალიან ბრძნული რაღაც არის ხო? აი ის საზღვარი რაც თქვენ ხიბლავთ ის იდუმალი საზღვარია ის რაც როგორც კინოში ჩდილიმიდან ჩაბნელებული ადგილიდან განათებულში რო გადადიხარ აი ეს უხილავი საზღვარი არის ყველაფერი მე რომ მკითხო მაგისთვის ღირს ცხოვრება თქვენი პედაგოგი რომელიც მე მგონი ვერ ვიტყვი რომ განაპირობა თქვენი ძირითადი პროფესიული საქმიანობა მაგრამ რაღაც ისეთი ეჭვი მაქვს რომ კოლოსალური როლი ითამაშა ვიღაცა მითხრა ამასთანაც რომ ეგეთი დიდი პედაგოგებისგან რომ მიუხედავად იმისა რომ ზღვა ცოდნა სიბრძნეს და ინფორმაციას ვიღებთო საბოლოო შეგვიძლია რომ აი რამდენიმე გამოუყოთ და ჩამოვთვალოთო რა რომ აი ეს მთავარი არის ეს არის რაც წამოვიღე. ლილი იოსელიანის შემთხვევაში, რომელზეც ლეგენდები დადის როგორც პედაგოგზე, რა იყო ეგეთი თქვენთვის? ერთი პროფესიული იყო თვითირონია და მეორე პიროვნული ადამიანმა ღირსეულად უნდა ატაროს თავისი ჯვარი. ეს ნიშნავს იმას, რომ პასუხისგებლობა აიღო რაღაცა. პასუხისგებლობა და ის, რომ ყველა ადამიანს აქვს პრობლემა, ტკივილი, ტრაგედია, ყველა ადამიანს აქვს თავისი წილი, ვინ როგორ ატარებს ამას, ამ ტკივილებს. ზოგს შეუძლია ეს, რომ აი თვითონ ლილი ეგეთი ტიპი იყო, ღირსეულად ატარებდა თავის ტკივილს, თავის ტრაგედიას. ადამიანური ტრაგედიებისგან შემდგარია ეს ცხოვრება, ხო? ბედნიერებებით არ ვსაზღვრავთ ხოლმე ცხოვრებას. აბა თუ დააკვირდები, მე ასე მგონია, იმიტომ რომ აი ეს, აუ ის რა кай ესეთი ბედნიერი როა, რასაც დედა რასაშინელება დაემართა არის. ესეთი. ხო, ცუდი ამბები. ხო, შემზარავი, რა თქმა უნდა, ცუდი ამბები და ის რომ ადამიანს რისი გადატანა შეუძლია და როგორ აკეთებს ამას. ეს არის ის რაც პიროვნულად ვისწავლე მისგან, რომ და კიდე ამათ შორის კავშირი იმას პროფესიულსა და პიროვნულს შორის, რომ ის რასაც შენ როგორც ხელოვანი როგორც პიროვნება გადაიტან ცხოვრებაში, როგორც ხელოვანისთვის ეს არის შენი ყულაბა, ასე ვთქვათ. არაფერი არ ტყუილა, არაფერი არ დაგეკარგება, ეს შენი სიმდიდრეა. ის ტკივილიც ნებისმიერი გამოცდილება. იმ პერსონაჟის გამოცდილება, შენი გამოცდილება ხდება. და როცა შეიძლება პერსონაჟის არა, ადამიანურად შენ რაც ცხოვრებაში გადაიტან. ეს ყველაფერი შენ გიგროვდება როგორც ხელოვანს. ა პირიქით კი ბატონო მე გულისხმობდი იმას პერსონაჟი რასაც გადაიტანს შენ მე ეს გეხმარება არა ეს რა თქმა უნდა უკუღმა პროცესიც ხდება და ასეც არის ჩვენს მუდმივ გაცვლა გამოცვლაში ვართ მე ვეღარ გავარკვევ მე რა მივეცი ჩემ პერსონაჟზე იმ პერსონაჟმა რა მომცა მე იმიტომ რომ მე უკვე დახუნძლული ვარ ხო ამდენი როცა ითამაშე ის მილიონი პერსონაჟის რაღაცეები მაქვს მე რაღაცა განზრახაღებული და რაღაცა შემთხვევით შემორჩენილია ხო ამას ყველაფერს ხო ვერ გავაკონტროლებ
Da, ადამიანურად ჩვენ ამას შეგნებულად გადავცემთ ჩვენ პერსონაჟებს. Რა გამოცდი, აი რაღაცა ნინო ამ დროს ესე ვიქცეოდი მე. Ეს ნინო ასე იქცეოდა. Შეიძლება ის პერსონაჟი აი ესე მოიქცეს. Mhm. ზოგს აქვს ხვებისგან იღებს, ანუ ეს ინდივიდუალური არის ხა, ყოველს თავისი ის აქ ტექნოლოგია როგორ მუშაობს. Მე საკუთარი თვიკვებები ასე ვთქვათ. Და ვიღაცას აქვს ხვისი, არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თავარია რომ გამოცდილებები არის ის, რისგანაც ჩვენ მე ხელოვნებას ვქმნით. Ისე რომ ორი რაღაცა, რაც როგორც ხელოვანმა არასოდეს არ აღიქვა შენი თავი სერიოზულად. Da, ironiulat mi-u de ce cuela persoana să se cacă tip. Da, pirveli gacu tiri aeg maxos lili si roța aes. Ce gacu e tat? Ce am ațu e tat? Era pir da pir. Moga hala. Moma hala. Es maxos tel tchore, bata ai ovel twist madlo. Ovel twist madlo beli wiknebi. Marad mudam să n-am tot tchore. Da, albat merit. Da, magari. Imitoro, aseti pirovneba mi arșem hodrie. Obiecturat. Ძალიან ბევრი ადამიანს სიმპათიის, ძალიან ბევრი ადამიანს თვისებები მომწონს, მიყვარს ბევრი ადამიანი, საერთოდ კეთილგანწყობილი ადამიანი ვარ და ოღონდ კაი რამე დამანახა ადამიანში მიხარია, მაგრამ ასეთი ჩემთვის სრულყოფილი ადამიანი მე არ შემხვედრი. მერეც ვახსენეთ, მთელი ცხოვრება და მერეც. ეგ ნიშნავს იმას, რომ გჯერათ, რომ მერე რაღაც არსებობს. Არა, ალბათ ხო, რა ვიცი, რაღაც ყოველ შემთხვევაში ეს რაღაცა ანუ პროცესი ხო, რაღაცა სპირალი ესეთი მისაღები ფორმაა ჩემთვის, რა ეთყობა. Მე ვერ ვიტყვი რომ ხა 60-ზე არა. Მე უბრალოდ მგონია რომ რაღაცა დაუსრულებელი პროცესი, პროცესი არის ესეთი რაღაცა რომ არ მგონია დაბადება დასაწყისი და სიკვდილი დასასრული. ეხლა მე არ ვიცი ეს რას რა სახის შეიძლება იყოს გაგრძელება. Ყველანაირი ვერსიები მაინტერესებს და მიყვარს ამაზე სხვების აზრის მოსმენა. Მე ჩემი იდეა არ გამაჩნია. მაგრამ რაც უფრო მისტიურია ვერსია, მით უფრო მაინტერესებს. Რა შემთხვევაში გადაწყვეტს ხოლმე მსახიობი, რომ მოირგოს რეჟისორის საქმიანობა? Rato, au ხეთ თავს ეგეთი რაღაცა. Ხო, ეგ ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, იმიტომ რომ მე ვარ იცი როგორ ტიპის მსახიობი. Ძალიან ბევრი მსახიობი ასევე არაინტერესებს, რაში თამაშობს გენიალურად ქმნის პერსონაჟს. Მე არა ვარ ეგეთი ტიპი. Მე თუ არ ვიცი რაზე ვლაპარაკობ და რა მაქვს სათქმელი, მე როლს ვერ ვითამაშებ. Მე მჭირდება კონცეფცია. ეს არის რეჟისორული თვისება. მეორე თვისება მაქვს ისეთი, რომელიც ასევე არ არის სამსახიობო, გარედან ხედავ მთლიანად სპექტაკლს. Მე უნდა ვიცოდე რა სპექტაკლში არსებობს ჩემი პერსონაჟი, თორე ისე ვერ ვთამ არ შემიძლია. Აი, 5 წუთიცაც რომ გამოდიოდეთ სცენაზე და მიდიოდეთ, კი, უნდა ვიცოდე საერთო განწყობა რა არის. საერთო რა ატმოსფეროში, რა გარემოში, რა ნაწარმოებში ვარსებობ. ესეც არ არის მსახიობური თვისება, ესეც რეჟისორული თვისება გარედან დანახვა. ერთი პერიოდი როცა ეს გადავწყვიტე, მე თეატრიდან წასვლას გადავწყვიტე, იმიტომ რომ აბსოლუტურად შეგნებული მქონდა რომ მსახიობის რეჟისორება ეს არის, ნუ აი კრახი სრული, იმიტომ რომ არც ერთი მსახიობი არ ენდობა მსახიობს. არც ერთი მსახიობი. ესეც ბუნებრივია და პრეტენზიაც არ მაქვს არავისთან. იმიტომ რომ მე თვითონ ეგეთი ვარ. როცა ეს გადავწყვიტე, გადავწყვიტე რომ წავიდე მსახიობობიდან, აღარ ვიყო მსახიობი და დავიწყო რეჟისორობა. ამ დროს გამოჩნდა ნინო ხარატიშვილი როგორც მაცდუნებელი და მიმიწვია გერმანიაში როლის სათამაშოდ გერმანულად. Მე იმ დროს არ წავედი. კი, მე მერე დავდგი, რაღაცა კი ყველაფერი გავაკეთე. შიგადაშიგ გავხომე და ეხლაც თუ მომეცა საშუალება, დრო თუ მექნა, ფული თუ ვიშოვე, ბევრი თუ არსებობს. სახეობაში თუ აღარ არსებობს, სახეობაში ერთი თუ არის, შემომთავაზონ, დამინახონ, დავაინტერესო და მაშინ ვითამაშებ. რეჟისორაში ბევრი თუ არსებობს. რეჟისორმა უნდა იშოვოს ფული, უნდა დააინტერესოს ძალიან ბევრი ადამიანი იმისთვის, რომ მასთან ითანამშრომლოს. ამიტომ ამდენი თუ გამოვიდა, მე კიდე დავდგავ სპექტაკლს, თუმცა არ მაქვს მოთხოვნილება რომ ამით კარიერა გავაკეთო ან რამე. ხო ხტები? ეს არის ხელოვანის, აი ხა, არ ვიცი, ფერწერაში რომ მუშაობდა, სკულპტურას ქანდაკებაზე რომ დაგაინტერესებს და რამდენიმე ქანდაკებასაც გააკეთებ. არ ვიცი, შეიძლება ეგ მაგას გავდეს. მესმის. შეიძლება. უღრმესი მადლობა.
Istra, Argina, hoțas. Armida, ara. E tisa, e scena unde dai ca unda, magic. Au ce vătra gavi, de ce se vede? Ubrot, ai vituiec. Magluba, scoate scoara ca tisa, mă uizahe holme. Interviu șemdec, dacă albi ar ce tiar are, acu e ca usum has. Es interviu ce-mi pisi o să asiem, unde s-a interesat, mă rațu pro mnișunelovani, ahla ce-mi pisi. Mi-am gândit, erau pevri adamiani stuis ikneba inspirații, dar rațu pro mnișunelovani, imedis mi-mi semi. Te-ai gmahare. Când am adus metri la guetul, mi s-a tipat. Aha, tan arvici, es tamași, gadis, ne ta arat smocht. Mi-e ca și mi-e leut cu aro, tu mai știi teatri scene de vitamașe, ara, argit. Vitamașe, tabara, vitamașe. Ara. Se înseamnă că ești mai mult, să te poți la peri tamași. Vito, martla. Cam e. E Mare mădlobeli, uite, îți dau amit mai îți magrezi novi, netro, răgat să performanți, met stămit. Esunde ce avita do tot. Esunde ce avita do tot. Negogrebo. Am asta de ușor. Esari, kit mi s-a sare bidearuți să dido, da, es stăm de la tăcii. Parda. Marta mi-am dovat rio, e ca Marto, es, vom ești. Care vom ești de trei? Vom ești de trei. Pinascai. Meți auzi. Mașin mă ogeh mare. Ara, ai cu ei, ai, ara, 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 curom di. Ar ca, ar. Zimi, zimi, a urcat cei de bani. Ina muzet, hal. Caig, morci. Vei cu, tavas rulet,